გამარჯვებაში ეჭვი არ მეპარება, ამაზე საერთოდ არც ვფიქრობ, მაგრამ ჩვეულებრივად კი არა, ძალიან მაგრად უნდა გავიმარჯვოთ. ამის შესახებ ბათუმში მოსახლეობასთან შეხვედრისას საქართველოს პრეზიდენტმა განაცხადა. მიხეილ სააკაშვილის თქმით, ნაციონალურმა მოძრაობამ იმიტომ უნდა გაიმარჯვოს, რომ ის უწმინდურ მოწინააღმდეგეს ქვეყნის გარეთ და მის დამქაშებს ქვეყნის შიგნით უწმინდური ხელის განძრევა არ მოუხდათ. მე საერთოდ ეჭვი არ მეპარება გამარჯვებაში, ამაზე საერთოდ არც ვფიქრობ, მაგრამ ჩვეულებრივად კი არა, უნდა გავიმარჯვოთ. ძალიან მაგრად უნდა გავიმარჯვოთ, იმიტომ რომ ჩვენ უწმინდურ მოწინააღმდეგეს გარედან რომელიც არის და მათ დამქაშებს აქ და ეხლა უკვე ყველა ნიღაბი ჩამოხსნილია, ვისაც რამეში ეპარებოდა ეჭვი, ვისაც თვალები აქვს და ტელევიზორს უყურებს, მე მგონი ყველაფერში დარწმუნდა უკვე ყველა.